გორში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე სხვადასხვა ღონისძიებებით აღინიშნა. თეატრის მიმდებარედ არსებულ სკვერში მისულ ბავშვებს არაერთი გასართობი პროგრამა, ანიმატორები, კონცერტი, ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით და სპორტული აქტივობები დახვდათ. ადგილზე იმყოფებოდა შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებული გორის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელი და გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე. მათ ბავშვებისთვის მოწყობილი სივრცე დაათვალიერეს და მოზარდებს ბედნიერი მომავალი უსურვეს. ღონისძიებები გორის მუნიციპალიტეტის მერიისა და კულტურისა და განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ორგანიზებით გაიმართა. ჩვენ ბავშვებს, ჩვენ მომავალს მინდა მიულოცო ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენთან შიდა ქართლში ოთხივე მუნიციპალიტეტში დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მოიწყო სხვადასხვა ღონისძიებები, საბავშვო გასართობი ატრაქციონები, სადაც ჩვენ ბავშვებს, ჩვენ მომავალს შესაძლებლობა მიეცათ, რომ მოსულიყვნენ, მიეღოთ სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობა. მოგეხსენებათ, დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. მინდა მივულოცო ყველა პატარას, უსურვო ჯანმრთელობა, ბევრი ღიმილი, მშვიდობიან საქართველოში ცხოვრება. ჩვენ კი ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ, რათა ბავშვებს მივცეთ მათი რესურსებისა და პოტენციალის სრული განვითარების შესაძლებლობა. მინდა ყველა ბავშვს უსურვო უღრუბრო წა და ყველა ის პირობები, რაც მისი აღზრდისათვის და სრულყოფისათვის არის საჭირო.